საწარმო მოიხმარს იმ ეკონომიკურ სარგებლად, რომელიც მიიღო მომუშავეს მიერ გასამრჯელოს სანათლოდ გაწეული მომსახურებით. მე ადრეც მითქვია თქვენთვის, რომ ანუ არც ერთი დირექტორი არ გადაიხდის ხელფას, არ გადაუხდის თანამშრომელს ხელფას, თუ არ იცის, რომ ამ თანამშრომლის მიერ შესრულებული სამუშაოს შედეგად ის აუცილებლად მიიღებს ეკონომიკურ სარგებელს. ანუ რამდენად იღებს, არ იღებს და როგორ არის, ეს ცალკე თემაა, მაგრამ თავისთავად ესე ვთქვათ, ლოგიკა იმისა, რომ გასამრჯელო გასწიოს ნებისმიერი საწარმოს ორგანიზაციის ხელმძღვანელმა, არის ის, რომ მისგან აუცილებლად მიიღებს ეკონომიკურ სარგებელს, ანუ მოლოდინი რომ უნდა მიიღოს. აი ეს არის ესე ვთქვათ მთავარი შინაარსი. ამ ეკონომიკური სარგებლის მიღების ესე ვთქვათ პარალელურად აუცილებლად ორგანიზაციამ უნდა აღიაროს, რომ ეს არის მისი ვალდებულება. აი ეს ორი შინაარსი არის ერთმანეთთან დაკავშირებული გასამრჯელოებთან მიმართებაში. ეხლა ვნახოთ მოქმედების სფერო. სტანდარტი ეხება მომუშავეთა ყველა ტიპის გასამრჯელოს, რომელიც ითვალისწინებს ა ოფიციალური პროგრამა ან საწარმოსა და ცალკეულ მომუშავესთან ან მომუშავეთა ჯგუფთან ან მათ წარმომადგენლებთან დადებული ხელშეკრულება. Ну მარტივად რომ წარმოიდგინოთ, ეს არის ის, ესე ვთქვათ, ოფიციალური საფუძველი, რომელსაც ორგანიზაცია უფორმებს კონტრაქტების სახით ან სხვა ნებისმიერ შინაარსის შეთანხმების სახით თანამშრომლებს. ბ საკანონმდებლო ან შიდა დარგობრივი მოთხოვნები, რომელთა შესაბამისად საწარმოები ვალდებულნი არიან მონაწილეობა მიიღონ ეროვნულ, სახელმწიფო დარგობრივ და სხვა პროგრამების განხორციელებაში. ანუ მეორე, ეს ვთქვათ, ბეშინა არსი გულისხმობს, რომ შეიძლება არ არსებობდეს უშუალოდ დადებული კონტრაქტი ან ამ კონტრაქტში თუნდაც ჩაწერილი ერთგვარად რაღაცა ისეთი პუნქტი, მაგრამ ამას, ესე ვთქვათ, არეგულირებდეს საკანონმდებლო, ანუ ქვეყნის მასშტაბით მიღებული კანონი ან ორგანიზაციის დონეზე რომელიმე შიდა დარგობრივი გადაწყვეტილება ან შიდა დარგობრივი სამართლებრივი საფუძველი და ამის შესაბამისად უნდა, ესე ვთქვათ, მოხდეს იმ ვალდებულების საღიარება, რომელიც არის დაკავშირებული. საწარმოში და გ საწარმოში დამკვიდრებული არაოფიციალური პრაქტიკა, რომელიც წარმოშობს კონსტრუქციულ მოვალეობას. ანუ კონსტრუქციული მოვალეობის შინაარსები ჩვენ შევხვდა პირობითი აქტივების, პირობითი ვალდებულებებისა და ანარიცხების შემთხვევაში. ანუ გვახსოვს, რა არის კონსტრუქციული მოვალეობა, რომელიც შეიძლება არ იყოს არსად დაწერილი ოფიციალურად, არც, ესე ვთქვათ, კანონმდებლობით იყოს განსაზღვრული, არც ხელშეკრულებაში იყოს, მაგრამ არსებობდეს ეს კონსტრუქციული მოვალეობა, რომელიც აქვს ორგანიზაციას, ანუ ეს არაოფიციალური პრაქტიკა და მის საფუძველზე ან ჯერ პირველ რიგში მოგესალმებით, გამარჯობათ, როგორც ზანდები და მგონი ხმა გაჩნდა თქვენი. შინაარსები, რომელიც როგორც წესი ყველა სტანდარტს ახასიათებს, ანუ მიზანი გავიკეთე რა არის და მოქმედების სფერო გავიკეთე. ეხა უშუალოდ რა არის მომუშავეთა გასამრჯელოები? ხო, აქამდე თუ გაქვთ შეკითხვა, თუ არა და გადავალ. გასამრჯელოებს მიეკუთვნება ან ბოდიშის მოხდით მარტო ჩემთან ჭედავს ხმა და არის მის არა ჩემთანაც ჭედავდიანი გასამრჯელოები და მეოთხე შრომითი საქმიანობის შეწყვეტის გასამრჯელოები როგორ დადებით ბოდიშით რო გაწყვეტინენ საუბარს ხო დავით გისმენ როგორ ხართ აა კარგად ხო როგორ ხართ კარგად მადლობა თქვენი ხმა ძალიან ჭედავს და არ გვესმის ხოლმე ხანდა პერიოდულად აუ რატო ინტერნეტი, შეიძლება ინტერნეტის ბრალია. ყველასთან ჭედავს. ჩემთანაც არის მის ხოლმე. ანუ ხოლმე როგორ, აი როგორი სიხშირია ეს ხოლმე, მაგალითად შეიძლება სწორედ ნაწილების ბოლო არის მოდეს თუ რაღაცა მნიშვნელოვანი ნაწილი არის მის.
ანუ გარკვეულწილად პაუზა არის, მე ხმა მოდის ისო, მე ისო პაუზა. ანუ ზოგადად ეს ინტერნეტის ბრალია თუ რამე სხვა ტექნიკური ხასიათის? მგონი ახლა ჩვეულებრივად ისმის ხმა და ცოტა ასე უსწრაფებ და შეიძლება ანუ ინტერნეტის ბრალია. სწრაფეზე ვიცი რომ ხო ეს ვიცი. კარგი, ვეცდები რომ ანუ ნელა წავი კითხო და არა უშო შეიძლება დროში ცოტა გაგეწოლოს, მაგრამ ჯობია რომ ნელა ვისაუბრო. მომუშავეთ ანუ გავაგრძელო? კი. კარგი, ხო, პირველი ეს არის მომუშავეთა მოკლევადიანი გასამრჯელოები, მეორე შრომითი საქმიანობის შემდგომი გასამრჯელოები, მესამე მომუშავეთა სხვა გრძელვადიანი გასამრჯელოები და მეოთხე შრომითი საქმიანობის შეწყვეტის გასამრჯელოები. ანუ აი ეს ოთხი ჯგუფი, ეხლა შემდეგ რა თქმა უნდა გაიშლება და ვნახავთ რომელ ჯგუფში რა შინაარსები შედის, მაგრამ აი ეხლა ესე ვთქვათ, შემიძლია გითხრათ, რომ მომუშავეთა მოკლევადიანი გასამრჯელოები და მომუშავეთა სხვა გრძელვადიანი გასამრჯელოები შინაარსობრივად არის მეტნაკლებად იდენტური. უბრალოდ განსხვავებები უკვე ალბათ თქვენ შეამჩნიეთ, ეს არის მოკლევადიანს და გრძელვადიანს შორის. ანუ პირობითად მოკლევადიანი 12 თვემდე პერიოდი, ნუ გრძელვადიანი 12 თვეზე მეტი პერიოდი. ანუ ესე ვთქვათ, ეს ორი ერთმანეთს ძალიან დაემსგავსება. რაც შეეხება შრომითი საქმიანობის შემდგომი გასამრჯელოები და შრომითი საქმიანობის შეწყვეტის გასამრჯელოები, ანუ ფინანსური აღრიცხვის სტანდარტისთვის ეს ორი შინაარსი არ არის ერთი და იგივე. ანუ საქმიანობის შემდგომი სხვა შინაარსია და საქმიანობის შეწყვეტის გასამრჯელოები სხვა შინაარსია. აი აქ როგორც წესი იურიდიული ასპექტებისთვის ისინი თითქმის ერთი და იგივე აღიქვება. ანუ იურისტებისთვის მარტივად რომ ვთქვა, შეიძლება ერთი და იგივე იყოს წარმოდგენილი, მაგრამ ფინანსური აღრიცხვის თვალსაზრისით შრომითი საქმიანობის შემდგომი გასამრჯელო არის სხვა შინაარსი და შეწყვეტის გასამრჯელო არის სხვა შინაარსი. ანუ ესე ვთქვა, ეს ეხავე მინდა რომ ვიცოდეთ, რომ მე ესე ვთქვა, არ აგერიოთ და არ მოგეჩვენოთ, რომ თურმე ეს ერთი და იგივე ყოფილა. ამიტომ ესე ვთქვა, ეს ჩანაწერი ეხავე განმარტოთ. კარგი, შემდეგი ეს არის საერთო, ზოგადად მომუშავეთა გასამრჯელოები მოიცავს მომუშავეთათვის ან მათ კმაყოფაზე მყოფ პირთათვის განკუთვნილ გასამრჯელოებს, რომლებიც გაიცემა ფულადი ან საქონლის და მომსახურების სახით. გასამრჯელო შეიძლება მიიღოს უშუალოდ მომუშავემ, მისმა მეუღლემ, შვილებმა ან მათ კმაყოფაზე მყოფმა სხვა პირებმა ან სხვებმა, მაგალითად სადაზღვო კომპანიებმა. ანუ ეს ჩანაწერი გულისხმობს შემდეგს: პირველი, მომუშავეთათვის გასამრჯელოს სახე და ფორმა შეიძლება იყოს როგორც ფულადი, ასევე არაფულადი ფორმით. ანუ გულისხმობს შემდეგს, რომ მაგალითად შეიძლება პირობითად მივცეთ პური, ასე ვთქვათ, ფულადი გადასახადის ალტერნატივად ან სხვა მომსახურება გავუწევთ. ანუ ესეც შეიძლება, რომ გასამრჯელოს ნაწილში ვაღიაროთ. გასამრჯელო ასევე შეიძლება მიიღოს უშუალოდ როგორც დაქირავებულმა, ასევე მისმა, ну, მასთან დაკავშირებულმა პირებმა, ეს არის მეუღლე, შვილები და ასე შემდეგ. გარდა ამისა ასევე შეიძლება გაიცეს სხვა ორგანიზაციაზეც, როგორც არის სადაზღვო კომპანიები. ანუ არ წარმოიდგინოთ, რომ ესე ვთქვათ, ხელფასი მარტივად რო გითხრათ, ხელფასი გაიცეს, ხელფასი იყოს მხოლოდ ფულადი ფორმით და მხოლოდ დაქირავებულზე გაიცეს. ანუ ვარიანტები გვაქვს საკმაოდ ბევრი. და მეორე, საწარმოში მომუშავე შეიძლება დასაქმებული იყოს მთლიან ან ნახევარ განაკვეთზე, მუდმივად ან დროებით. ამ სტანდარტის მიზნებისათვის მომუშავე გულისხმობს დირექტორებსა და სხვა დონის მართულ პერსონალსაც. ანუ ზოგადად გაგიგიათ ალბათ, ხომ, მთლიანი განაკვეთი, ნახევარი განაკვეთი, მუდმივი ან დროებითი. ანუ ზოგადად ამ შინაარსებს უფრო მეტად არეგულირებს ადგილობრივი ქვეყნის კანონმდებლობა. ქვეყანაში საბიუჯეტო ორგანიზაციების შემთხვევაში, ანუ ეს ორგანიზაციები, რომლებიც დაფინანსებას იღებენ ბიუჯეტიდან, მათთვის გაწერილი, ანუ ეს მიმართულება არის ერთგვარად სამართლებრივ ბაზაზე დაყრდნობილი. კერძო სექტორისთვის
პირობითად მენეჯმენტზე დამოკიდებული. ანუ მენეჯმენტი იღებს გადაწყვეტილებას რამდენი თანამშრომელი ყავდეს მთლიან, რამდენი ნახევარ განაკვეთზე, რამდენი მუდმივად ანდროებით და ასე შემდეგ. ანუ რა შეეხება თვითონ სამართლებრივ დოკუმენტის არსებობის აუცილებლობას, ესეც კანონით რეგულირდება და შეიძლება არსებობდეს დოკუმენტი, შეიძლება არსებობდეს სიტყვიერი შეთანხმება. ანუ ორივე შემთხვევაში ეს თქვა ეს გამედება შეიძლება დაფიქსირებული იყოს ორგანიზაციაში. ამასთანავე, ესე ვთქვათ, მომუშავე დირექტორებისა და სხვა დონის მართველი პერსონალებიც, თუ ისინი არიან ასევე, ესე ვთქვათ, პარტნიორები, ანუ დამფუძნებლები, როგორც დაქირავებული, ანუ დირექტორები და სხვა დონის მართველი პერსონალი, განიხილებიან მომუშავეთა გასამსჯელოების კატეგორიაში. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თუ დირექტორია, მას აუცილებლად ხელფასიც უნდა ქონდეს, თუ მუშაობს და არის დამფუძნებელიც. ანუ ისე არ წარმოიდგინოთ, რომ თუ დამფუძნებელია და დირექტორია, მაშინ მას შეიძლება რომ ხელფასი არ ქონდეს. არა, პირიქით, ეს კანონის ვალდებულებაც არის, რომ დირექტორებსა და სხვა დონის მართველი პერსონალი, რომელიც არის მენეჯმენტში და პარალელურად არის დამფუძნებელი, აუცილებლად გასამსჯელოები უნდა მიიღოს. მოკლედ ეს ნაწილი, ესე ვთქვათ, ზოგადი შინაარსის არის და ეხლა უშუალოდ უნდა გადავიდეთ. იმით ამასაც წაგიკითხა. ახო, ეხლა გადავალთ უკვე სათითაოდ და უბრალოდ ამ სტრუქტურას აგიხსნით, რომ ეს პირველი მომუშავეთა მოკლევადიანი გასამსჯელოები გულისხმობს აი ამ, ესე ვთქვათ, ჩაშლას. აქ პირველი მომუშავეთა მოკლევადიანი გასამსჯელოები, მერე შეგხვდებათ პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, აი ამ ფერით, რომელიც იქნება რაღაცა ცისფერით, ანუ აი ამ კლასიფიკაციიდან, ანუ აი ამ ოთხი ჯგუფიდან გადმოვა. კარგი, დავიწყეთ ახლა. პირველი, მომუშავეთა მოკლევადიანი გასამსჯელოები, თუ მათი გადახდა მთლიანად ხდება იმ წლიური საანგარიშგებო პერიოდის დამთავრებიდან 12 თვეში, რომლის განმავლობაშიც მომუშავეები გასწევენ შესაბამის მომსახურებას. ანუ იგულისხმება მოკლევადიანი გასამსჯელოები საანგარიშგებო პერიოდიდან 12 თვის განმავლობაში. აი ამაზეა საუბარი და მასში შედის ხელფასები, მომსახურეთა სარგოები, მომსახურეთა სარგოები და სოციალური უზრუნველყოფის შენატანები. წლიური ფასიანი შვებულებებისა და ბიულეტენის ანაზღაურება. მოგებაში მონაწილეობის წილები და პრემიები. არაფულადი გასამსჯელოები, როგორიც არის მაგალითად სამედიცინო მომსახურება, ბინითა და ავტომანქანით უზრუნველყოფა, უფასო ან სუბსიდირებული საქონელი ან მომსახურება. არსებული თანამშრომლების, ანუ არაფულადი გასამსჯელოები არსებული თანამშრომლებისთვის და ჩხილებში რაც არის, არის მაგალითები. მოკლედ ეს ყველაფერი, ანუ ეს ოთხი ჯგუფი წარმოდგენილი არის ძირითადად მოკლევადიანი გასამსჯელოები. თუმცა შეიძლება და მე ვნახავთ, რომ იგივე ეს შინაარსები შეიძლება იყოს გრძელვადიანი ლოგიკაც. ანუ აქ საუბარია იმაზე და უკვე მეგონი ვიცით ეს საკითხი კარგად, რას გულისხმობს მოკლევადიანი, ანუ 12 თვეში და გრძელვადიანი 12 თვეზე მეტი პერიოდი. ამიტომ ეს ორი ჯგუფი, რომელიც აი აქ ნახეთ პირველი და მესამე, რეალურად ძალიან გავს ერთმანეთს გარდა პერიოდისა. გავიგეთ ეს შინაარსი აქამდე? კი. კარგი. მოკლედ, ეხლა ძალიან მარტივად უბრალოდ ჩამოვთვლი. ხელფასები, ნუ თვის ანაზღაურება მარტივად რო ვთქვათ, ანუ შესრულებული სამუშაოს და ასე შემდეგ. შესაბამისად, ანუ თანამშრომლები, რომლებიც არიან, აი ძალიან ესე ვთქვათ, განმარტება, ვის ეძლევა ხელფასი და ვის მაგალითად შრომის ანაზღაურება, ცოტა არის ძალიან არადიფერენცირებული. როგორც საქართველოს შემთხვევაში, ისევე სხვა ქვეყნების შემთხვევაში. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ხელფასი ყოველ თვეში, ну, რაღაც წელიწადის განმავლობაში ყოველ თვე დაახლოებით ერთნაირი თანხა თანამშრომელზე, რომელსაც აქვს ორგანიზაციაში საკვე, ესე ვთქვათ, სარგებლობაში მაგიდა, სკამი, კომპიუტერი, აი ესეთი შინაარსით, ანუ ასეთ თანამშრომლებზე გაიცემა ყოველთვიური ხელფასები.
მოსამსახურეთა სარგოები. Ну სარგო ნიშნავს იმ ნაწილს, რომელიც არის ხელფასის სახით. შეიძლება იყოს პერიოდულად, მაგალითად 2 თვით. ან უფრო მეტით, ან უფრო ნაკლებით. შეიძლება იყოს დისტანცია, აი ახლა მაგალითად ესეთ შტატ გარეშეებს, ასეც იძახენ და რაღაც უამრავი სხვადასხვა დასახელებები აქვს. მოკლედ სარგო ნიშნავს ასევე, ესე ვთქვათ, ხელფასთან გათანაბრებულ შინაარს. სოციალურ უზრუნველყოფის შენატანები, სხვადასხვა სოციალური ფონდების შენატანები, მაგალითად საპენსიო ფონდი და ასე შემდეგ. წლიური ფასიანი შვებულება. კანონმდებლობით საქართველოში ყველა თანამშრომელს ეკუთვნის 24 სამუშაო დღე ანაზღაურებადი, ანუ ფასიანი შვებულება. წლის განმავლობაში ნებისმიერი კომბინაციით, ნებისმიერი მოცულობით 24, მაქსიმუმ 24 დღე, არა კალენდარული, არამედ სამუშაო დღე შეიძლება ისარგებლოთ ფასიანი შვებულებით. ბიულეტენის ანაზღაურება, ანუ ბიულეტენი გულისხმობს ავადმყოფობის ასევე სადეკრეტო შინაარსებს. ანუ თუ ადამიანი არის ავად, ასეთ შემთხვევაში იგი კი არ გამოიყენებს ფასიან შვებულებას, არამედ გამოიყენებს ბიულეტენს. ოღონდ ამ შინაარსებს, რა თქმა უნდა, განსაზღვრავს ქვეყნის კანონმდებლობა, ანუ რა დოკუმენტაცია არის საჭირო იმისთვის, რომ ადამიანს ესე ვთქვათ, ჩაეთვალოს ბიულეტენის გაცდენილი დღეები, ანუ აუნაზღაურდეს და ასე შემდეგ. საქართველოს კანონმდებლობით ბიულეტენზე ადამიანი შეიძლება იყოს რამდენადაც მახსოვს 6 თვის განმავლობაში. ანუ ეს არის ის მაქსიმალური მოცულობა, მე მგონი, რომ რამდენი ხანიც მას შეუძლია რომ იყოს ბიულეტენზე. Ну თუ სწორად მახსოვს, საკმაოდ ეს თქვა ხანგრძლივია და მაგრამ მას ჭირდება თავისი დოკუმენტაცია იმისთვის, რომ აგინაზღაურდეთ, ანუ იგულისხმება, რომ იმისთვის, რომ ორგანიზაციამ ის პერიოდი, რა დროსაც სამსახურში, ესე ვთქვათ, არ იმყოფებით, ანაზღაურდეს. მოგებაში მონაწილეობის წილები და პრემიები. Ну, პრემია ეს არის დამატებითი ეს სარგო, რომელიც გაიცემა გადამცანო, რაც თქვენ გეკუთვნით ჩვეულებრივად კონტრაქტით, იმას კიდევ დამატებული პრემია, დამატებული თანხები, რომელიც როგორც წესი გაიცემა ისეთ შემთხვევაში, როდესაც ну, პირობითად დღესასწაულებზე მაგალითად, ან რაღაცა საქმის ძალიან კარგად შესრულებისთვის და ასე შემდეგ. ანუ საფუძველი აუცილებლად უნდა გქონდეს პრემიების გაცემას. და ამიტომ ესე ვთქვა, აი ესე მინდა და გავეცი პრემია, რაღაცა ცოტა არასწორი მიდგომა არის. აუცილებლად რაღაცა არის საფუძველი. ნუ ეს რაღაცა პირველ რიგში გამოდის საქართველოს შემთხვევაში, ანუ პრაქტიკიდან გამომდინარე არის დღესასწაულები, მაგალითად საახალწლოდ, საახდგომოდ, რაღაც სხვადასხვა დღესასწაულების შესაბამისად, ან რაღაცა კარგად შესრულებული საქმე დამატებითად, ანუ აი შეიძლება არ გეკუთვნოდათ და შეასრულეთ, ან კი გეკუთვნოდათ, მაგრამ რაღაცა ძალიან კარგად გამოგი ვიდეო და ძალიან კარგად შეასრულეთ. იმაზე მეტად ვიდრე, ესე ვთქვათ, აი ხელფასის ლოგიკა ნიშნავს, რომ თქვენ გაქვთ რაღაცა ვალდებულებები და მოვალეობები, რომელსაც ასრულებთ, მაგრამ მას ზევით თუ კიდევ, ესე ვთქვათ, გექნებათ რაღაცა მიღწევები, ამისთვის გაიცემა პრემია როგორც წესი. ახლა რაც ნიშნავს მოგებაში მონაწილეობის წილები. ეს არ გულისხმობს, ესე ვთქვათ, არც დამფუძნებლის ლოგიკას, როგორც არის მაგალითად კაპიტალი, თუ დაფუძნებული, ესე ვთქვათ, ვიცი, დამფუძნებლებს აქვს კაპიტალი. არა, ეს, ანუ ამასში არ აგერიოთ, ხშირად ეს არის არევადი. ეს ნიშნავს პირობას, რომ თუ თქვენ იქნებით, ну, როგორც წესი, საქართველოში ნაკლებად, მაგრამ საზღვარგარეთ ბევრ ქვეყანაში თანამშრომელი ძალიან ღირებულია ორგანიზაციისთვის. ამიტომ იქ არის ყოველთვის ესეთი შეთავაზებები, რომ თუ თქვენ დარჩებით ამ ორგანიზაციაში 3 წლის განმავლობაში, თქვენ კიდევ დამატებით მოგცემენ მოგებიდან რაღაცა წილს. ანუ აი ეს მიდგომა, აი ამას გულისხმობს მოგებაში მონაწილეობის წილები და არა კაპიტალთან კავშირს, როგორც დამფუძნებლები. გავიგეთ ეს ნაწილი? კი.
ხო და ბოლო ეს არის არაფულადი გასამრჯელოები, როგორიც არის მაგალითად სამედიცინო მომსახურება, ბინითად ავტომანქანი თუ უზრუნველყოფა, უფასო ან სუბსიდირებული საქონელი და ასე შემდეგ. ანუ გარდა იმისა, რომ თანამშრომლებს შეიძლება ეს ყველაფერი ფულადი სახით, ანუ ფულადი ფორმით მიეცეთ, ამას გარდა კიდევ შეიძლება იყოს ძალიან ბევრი სარგებელი, ესე ვთქვათ, ანუ ბენეფიტი ორგანიზაციის მხრიდან, რომელსაც არაფულადი, ესე ვთქვათ, გასამრჯელო შეიძლება ქონდეს. მაგალითად, ჩამოთვლილის გარდა შეიძლება იყოს ასევე რაღაცა პირობითად რაღაცა ტრეინინგი, ახლა უშუალოდ თუ საქმე, ესე ვთქვათ, პროფესიულთან არის დაკავშირებული, ასეთ შემთხვევაში არა, მაგრამ მაგალითად შეიძლება რაღაცა მოგზაურობა და ასე შემდეგ, წამახალისებელი შინაარსებიც ასევე არის, ესე ვთქვათ, ამ ნაწილში გათანაბრებული გასამრჯელოებთან. კარგით, აი ეს არის, ესე ვთქვათ, მოკლედ ის შინაარსები, რომელიც არის მოკლევადიანი გასამრჯელოები მომუშავეთა მიმართ. საწარმოს არ ევალება მომუშავეთა მოკლევადიანი გასამრჯელოს რეკლასიფიკაცია. ეხლა მარტივად გეტყვით აი ამ ნაწილის შინაარს, რომ არ არის აუცილებელი, თუ მაგალითად პირობითად შეიძლება ხელფასები და მომსახურების სარგოები აუცილებლად თუ პერიოდის განმავლობაში ერთმანეთში, ასე ვთქვათ, გადაიცვალა, მოვახდინოთ რეკლასიფიკაცია. თუ საბოლოოდ, ესე ვთქვათ, აი ამ 12 თვის განმავლობაში აქ შიდა მოძრაობა ძალიან მნიშვნელოვან შინაარსებს არ უკავშირდება და ძალიან განსხვავებულს, ასეთ შემთხვევაში ის შეგვიძლია, რომ უგულებელ ყოფთ და არ მოვახდინოთ მათი გადანაწილება. აი ეს არის აი ამ ერთი აბზაცის შინაარსი. ახლა წავიკითხავ. საწარმოს არ ევალება მომუშავეთა მოკლევადიანი გასამრჯელოს რეკლასიფიკაცია, თუ საბოლოო ანგარიშწორების დროსთან დაკავშირებით საწარმოს მოლოდინები დროებით იცვლება. მეორეს მხრივ, თუ გასამრჯელოს მახასიათებლები, როგორიც არის მაგალითად არამაგროვებადი გასამრჯელოს გადაქცევა მაგროვებად გასამრჯელოდ, ანუ აქ უკვე სხვადასხვა შინაარსია, არამაგროვებადი და მაგროვებადი, თუ მოხდება ესეთი ცვლილება, აუცილებელია, რომ ესე ვთქვათ, შეიცვალოს შინაარსებიც. ანუ მახასიათებლები იცვლება, ან საბოლოო ანგარიშწორების დროსთან დაკავშირებული მოლოდინების ცვლილება დროებითი არ არის, მაშინ საწარმო განიხილავს კვლავ, ასახობს თუ არა აღნიშნული გასამრჯელო მომუშავეთა მოკლევადიანი გასამრჯელოს განმარტებას. ანუ მარტივად, თუ შინაარსი გეცვლებათ, უნდა გადაიხედოს და გადაისინჯოს, თუ პერიოდი იცვლება, აუცილებლად უნდა გადაიხედოს, მაგრამ თუ მოკლევადიან პერიოდში გასამრჯელოს შინაარსი ამ პერიოდში მნიშვნელოვნად არ იცვლება, ანუ არ არის რეკლასიფიკაცია აუცილებელი. ამას გულისხმობს, ესე ვთქვათ, ეს ჩანაწერი. შემდეგ, როდის უნდა ვაღიაროთ და როგორ ხდება შეფასება? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აღიარების და შეფასების ნაწილები, ამიტომ ამას კარგად უნდა მივაქციოთ ყურადღება. თუ მომუშავე რომელიმე სააღრიცხვო პერიოდში საწარმოს გაუწია მომსახურება, ანუ ნებისმიერ შემთხვევაში თქვენ როდესაც ხართ დაქირავებული, გულისხმობთ, რომ თქვენ უწევთ მომსახურებას ორგანიზაციას. ანუ მაგალითად, მე როდესაც მოვდივარ სამსახურში და ვასრულებ რაღაცა სამუშაოს, რომელიც მაგ კონტრაქტით გათვალისწინებული, ნიშნავს, რომ მე ვუწევ მომსახურებას ამ ორგანიზაციას. ანუ თუ მომუშავე რომელიმე სააღრიცხვო პერიოდში საწარმოს გაუწია მომსახურება, მომუშავეს მოკლევადიანი გასამრჯელოების მოკლევადიანთან არადისკონტირებული ოდენობა, რომლებიც გადასახდელია ამ მომსახურებისთვის, საწარმომ უნდა აღიაროს როგორც ვალდებულება და როგორც ხარჯი. ანუ ვალდებულება, დარიცხული ხარჯი ნებისმიერი უკვე გადახდილი თანხის გამოკლების შემდეგ. ანუ გულისხმობ შემდეგს: თუ უკვე გადახდილი თანხა აღემატება გასამრჯელოების არადისკონტირებულ ღირებულებას, საწარმომ ნამეტი თანხა უნდა აღიაროს აქტივად, წინასწარ გაწეულ ხარჯად. ანუ ეს ჩანაწერი ხა შეიძლება ცოტა რაღაცა რთულად გეჩვენება, მაგრამ ძალიან მარტივია იქიდან გამომდინარე, რომ თუ არის ორგანიზაციაში უკვე გადახდილი თანხა,
მაგრამ ის აღემატება გასამრჯელოს მარტივად. მე მეკუთვნის მაგალითად 1000 ლარი, მაგრამ ჩამირიცხეს 1500 ლარი. ასეთ შემთხვევაში 1000 ლარი არის დარიცხული ხარჯი და ის 500 ლარი, რომლის მომსახურება ჯერ არ გამიწევია, არის აქტივი, ანუ წინასწარ გაწეული ხარჯი. ეს საკითხი ადრე, ანუ წინა სემესტრში გავიარეთ და გაიხსენეთ, ანუ ეს რაღაცა თანხების წინასწარ გადახდის შემთხვევები, როდის იყო ხარჯად აღიარებული და როდის იყო წინასწარ გადახდილი ხარჯები. აი ამას გულისხმობს ეს შინაარსი, ანუ თუ მასზე მეტი არის გადახდილი, ვიდრე გაიწია მომსახურება, ესე იგი ის ნაწილი უნდა აღიარდეს აქტივად. აი ანუ ავაღიარებთ აქტივად იმ ოდენობით, რა ოდენობითაც წინასწარ გადაიხადა. საწარმოს მიიღვანს მაგალითად მომავალში გადასახდელების შემცირებამდე, ცოტა ენა, ესე ვთქვა, სტანდარტის ენა არის ესეთი და შეიძლება ცოტა ესე ვთქვა უცნაურად მოგეჩვენოთ, გულისხმობ შემდეგს, რომ მომავალში თუმ არის ორგანიზაციაში ესე ვთქვა კიდევ შემდეგი თვის 1000 ლარი, მაგრამ იქიდან 500 უკვე გადახდილია, ანუ აი ამ გადასახდელს გიმცირებთ, იმიტომ რომ 1000-ის მაგალითად ეხლა 500 გაქვთ გადახდილი, რადგან ის 500 უკვე გადაგიხადეთ, ან ფულადის სახსრების უკან დაბრუნებამდე. ნიშნავს, რომ თუ ვეღარ მოხდა მომსახურების გაწევა, ის ზედმეტად გადახდილი 500 ლარი უკან უნდა დაბრუნდეს ორგანიზაციაში. გასაგებია ეს შინაარსი? კი. კარგი, კიდევ ერთხელ მაინც წავიკითხავ. ანუ როგორც ვალდებულება, ანუ დარიცხული ხარჯი ნებისმიერი უკვე გადახდილი თანხის გამოკლების შემდეგ. თუ უკვე გადახდილი თანხა აღემატება გასამრჯელოების არადისკონტირებულ ღირებულებას, საწარმო ნამეტი თანხა უნდა აღიაროს აქტივად, ანუ წინასწარ გაწეულ ხარჯად, იმ ოდენობით, რა ოდენობითაც წინასწარ გადაიხადა. საწარმოს მიიღვანს მაგალითად მომავალში გადასახდელების შემცირებამდე, ან ფულადის სახსრების უკან დაბრუნებამდე. აი ეს არის ასე ვთქვათ სტანდარტულად გაწერილი ტექსტი. და B, როგორც ხარჯი, თუ რომელიმე სხვა და როგორც ხარჯი, თუ რომელიმე სხვა ფინანსური აღრიცხვის სტანდარტი, ანუ ფასი ამას ნიშნავს, ფინანსური აღრიცხვის საერთაშორისო სტანდარტი არ მოითხოვს ან საწარმოს უფლებას არ აძლევს, რომ გასამრჯელოები ჩაირთოს აქტივის თვით ღირებულებაში. ანუ ერთი ვიცით, ხო, ვალდებულებათ ვაღიარებთ და მეორე ხარჯად ვაღიარებთ. მაგრამ შეიძლება იყოს ისეთი სიტუაცია, რომ ხარჯი კი არ იყოს. ასეთ შემთხვევაში იყოს მაგალითად სასაქონლო მატერიალური ფასეულობები ან ძირითადი საშუალებები. შეგახსენებთ ახლა ერთ მარტივ მაგალითს, როდესაც მაგალითად ქმნიდით ძირითად საშუალებას საკუთარი ძალებით და იქ ქონდა ესეთი ესე ვთქვათ რაღაც ამოცანა, როდესაც ორგანიზაცია შენებდა შენობას ან ნაგებობას. ასეთ შემთხვევაში აი ეს თანამშრომლებზე გაწეული გასამრჯელოები, ანუ ეს ხელფასი, მაშინ იყო არა ხელფასის ხარჯი, არამედ აი ეს ძირითად საშუალებებში ასახიარებელი თანხები. აი ეს მაგალითი გაიხსენეთ და შესაბამისად ანუ ძალიან მარტივად გაიაზრებთ ამ ჩანაწერს. როგორც ხარჯი, ეს როგორც წესი სტანდარტულია, მაგრამ შეიძლება იყოს სიტუაცია, სად ის არ არის ხარჯი, არის ან სასაქონლო მატერიალური ფასეულობა, ან ძირითადი საშუალება. კარგით, ანუ ეს არის აღიარების და შეფასების, ესე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი სლაიდი და ესე ვთქვათ, ეს ნაწილი კარგად უნდა გაიაზროთ. შემდეგი, ეს არის მოკლევადიანი კომპენსირებადი გაცდენის დანახარჯი, ანუ საწარმო უნდა აღიაროს. ნიშნავს გაცდენა, ანუ შემდეგი, როდესაც სამსახურში არ არიან ფიზიკურად, მაგრამ მათზე მაინც გაიწევა დანახარჯები. აი ეს შინაარსია ამ გაცდენაში და ერთი უნდა აღიაროს, ну თუმცა აღიარება და შემდეგი სლაიდი, ანუ გადახდა, ძალიან გავს ერთმანეთს, მაგრამ ჩვენ ვიცით ფინანსური აღრიცხვის საერთაშორისო სტანდარტი დარიცხვის პრინციპზე რადგან არის აუცილებელია, რომ აღიარება წინ უსწრებდეს გადახდას.
ამიტომ საბოლოო ჯამში ლოგიკურად მივალთ რომ აღიარება არის აღიარება და გადახდის შინაარსები არის ერთი და იგივე, მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი ის რომ ჯერ უნდა ვაღიაროთ და მერე გადავიხადოთ. ამიტომ აღიარება პირველი მაგრობებადი კომპენსირებადი განაცდები გაცდენების შემთხვევა, როდესაც მომუშავე გასწევს მომსახურებას, რომელიც ზრდის მის უფლებას მომავალში კომპენსირებად გაცდენაზე. და არამაგრობებადი კომპენსირებადი გაცდენის შემთხვევა. ან ორი შემთხვევა გვაქვს, ეს არის მაგრობებადი კომპენსირებადი გაცდენები და არამაგრობებადი კომპენსირებადი გაცდენები. პირველი, როდესაც მომუშავე გასწევს მომსახურებას, რომელიც ზრდის მის უფლებას მომავალში კომპენსირებად გაცდენაზე და მეორე, როდესაც ფიქსირდება გაცდენის ფაქტი. ანუ აი ეს ნაწილი არის პრინციპში იდენტური გადახდისა, რომელიც საწარმო მომუშავების კომპენსაციის გაცდენისთვის შეიძლება სხვადასხვა შემთხვევაში გადაუხადოს, მათ შორის შვებულების, ავადმყოფობისა და მცირე ხნით შრომის უუნარობის დეკრეტული, როგორც დედას ასევე მამას, შვებულების, ნაფიც მსაჯულად ყოფნის და სამხედრო ვალდებულებების მოხდენის დროს. ანუ ეს არის ის სიტუაციები, როდესაც მიუხედავად იმისა, რომ თანამშრომლები რეალურად არ იმყოფებიან და არ ასრულებენ მოვალეობას, ანუ აი ამ შემთხვევებში არამარტო არ ყოფნა, არამედ ანუ მაგეთად სახლში მუშაობაც კი არ შეიძლება, რადგან ისინი დოკუმენტურად არიან ჩამოცილებული ამ საქმიანობას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ მოხდეს გადახდა. ამიტომ აი ეს ჩამონათვალი, რომელიც აქ ესე ვთქვათ არის, გულისხმობს, რომ არ ხართ, მაგრამ მაინც გიხდიან. კომპენსირებადი გაცდენა იყოფა ორ კატეგორიად. ეს არის მაგრობებადი გაცდენა და არამაგრობებადი გაცდენა. ანუ მაგრობებადი გაცდენა ნიშნავს, რომ ვაგროვებთ ამ დღეებს, არამ და შეგვიძლია გამოვიყენოთ მაგალითად მომავალ წელს. არამაგრობებადი გაცდენა გულისხმობს, რომ მიმდინარე წელს მაქვს ეს უფლება, მაგრამ თუ მას არ გამოვიყენებ, მომავალ წელს ვერ გადავიტან. აი ეს არის ესე ვთქვათ განსხვავება მათ შორის მაგრობებადში და არამაგრობებადში. შემდეგი წამით, შემდეგი სლაიდი ხო არის განმარტებები. მაგრობებადი კომპენსირებადი გაცდენა არის გაცდენა, რომლის გადატანა და გამოყენება შესაძლებელია მომდევნო პერიოდში, თუ მიმდინარე პერიოდის კომპენსირებადი გაცდენები მთლიანად არ არის გამოყენებული. აი ეს ნიშნავს, რომ მაგრობებად კომპენსირებად გაცდენას, ანუ მაგალითად თუ მე შემიძლია, რომ მიმდინარე წელს მაქვს პირობითად 24 სამუშაო დღე შვებულება და აქედან გამოვიყენე მხოლოდ 20 დღე, ის 4 დღე გადავიტანო მომავალ წელს. აი ეს არის მაგრობებადი, როდესაც დარჩენილს გადაიტან შემდეგ წელს. ეს კანონი იყო საქართველოში შვებულებასთან დაკავშირებით, მაგრამ სამწუხაროდ მერე გაუქმდა რამდენიმე წლის წინ და ეხლა თუ ვერ გამოიყენებ, ანუ შესაბამისად მომდევნო წელს აღარ გადადის. აი ეს არის ესე ვთქვათ მაგალითი ამ შინაარსის. მაგრობებადი კომპენსირებადი გაცდენა შეიძლება იყოს ანაზღაურებადი და არა ანაზღაურებადი. სხვა სიტყვით, მომუშავეს უფლება აქვს საწარმოდან წასვლისას მიიღოს ფულადი დახმარება გამოუყენებელი განაცდენისთვის. ანუ ეს არის ანაზღაურებადი მაგროვებელი კომპენსირებადი გაცდენა. არაანაზღაურებადი, ანუ როდესაც მას უფლება არ აქვს საწარმოდან წასვლისას მიიღოს ფულადი დახმარება გამოუყენებელი გაცდენებისთვის. ანუ ნახეთ, წინაზე დავყავით ზოგადად კომპენსირებადი გაცდენა მაგრობებელ გაცდენად და არამაგრობებელ გაცდენად. შემდეგ მაგრობებადი კომპენსირებადი გაცდენა იყოფა ანაზღაურებად და არაანაზღაურებად, არაანაზღაურებად ფორმად და ესე ვთქვათ ანაზღაურებადი, როდესაც უფლება აქვს საწარმოდან წასვლისას მიიღოს ფულადი დახმარება გამოუყენებელი გაცდენისთვის, არაანაზღაურებადი, როდესაც არ შეუძლია საწარმოდან წასვლისას მიიღოს ფულადი დახმარება გამოუყენებელი გაცდენისთვის. ანუ აი ეს ორ ჯგუფად იყოფა კიდე მაგრობებადი კომპენსირებადი გაცდენა. ვალდებულება წარმოიშობა მაშინ, როდესაც მომუშავე გასწევს მომსახურებას, რომელიც
გაზრდის მის უფლებას მომავალ კომპენსირებად გაცინას. ვალდებულება არსებობს და აღიარდება იმ შემთხვევაშიც კი, თუ კომპენსირებადი გაცდენა არ არის ანაზღაურებადი, თუმცა იმისი შესაძლებლობა, რომ მომუშავემ შეიძლება საწარმო დატოვოს მაგროვებადი არა ანაზღაურებადი უფლების გამოყენებამდე, გავლენას ახდენს ვალდებულების შეფასებაზე. ზოგადად ეს ნაწილი არც მე მაინც ამოვიწერე და ნიშნავს, ანუ ზოგადად აღიარების და ანალიზთან დაკავშირებულ შინაარსებს, თუ ესე ვთქვათ, ძალიან რთული, რთულად შეიძლება აღიქვათ, შეიძლება საერთოდ ამოვიღოთ, თუმცა ვალდებულების შეფასება არის ერთგვარად ძალიან მნიშვნელოვანი და დაკავშირებული არის, ესე ვთქვათ, მის ცვალებადობაზე. ანუ რაღაცა შემთხვევები, როგორც წესი, ახდენს გავლენას დარიცხვის, ანუ აღიარების ნაწილზე და არა გადახდის ნაწილზე. ყველაფერს, რა თქმა უნდა, ესე ვთქვათ, გადახდის შინაარსი არ ექნება, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის, როდესაც ზოგადად აფასებენ ვალდებულების შინაარსებს. ანუ ასეთ შემთხვევაში ეს აუცილებლად არის გასათვალისწინებელი ნაწილი. შემდეგი, საწარმო მაგროვებადი კომპენსირებადი გაცდენის მოსალოდნელი დანახარჯი უნდა შეაფასოს როგორც დამატებითი თანხა, რომლის გადახდაც საწარმო ვარაუდობს იმ გამოუყენებელი უფლებისთვის, რომელიც დაგროვდა საანგარიშგებო პერიოდის ბოლოს. ანუ ნიშნავს იმას კი არა, რომ მაგალითად ხელფასი არის ამდენი და მეტი არაფერი, არა, აუცილებლად უნდა მოხდეს კიდევ დამატებით ამ თანხების გათვალისწინება, რომ მოხდეს, ესე ვთქვათ, გადახდა იმ შემთხვევაში, როდესაც თანამშრომლები გამოიყენებენ ამ უფლებებს. ამ მეთოდით ვალდებულება ფასდება დამატებითი გადასახდელების ოდენობით, რომელიც წარმოიშობა მხოლოდ იმის გამო, რომ გასამსჯელოები გროვდება. ბევრ შემთხვევაში შეიძლება საწარმოს არ დასჭირდეს დეტალური გამოთვლების ჩატარება იმის დასადგენად, რომ არ არსებობს გამოუყენებელი კომპენსირებადი გაცდენის გადახდის არსებითი ვალდებულება. ანუ შეიძლება საერთოდ არ დადგეს, ანუ გადახდის შინაარსი, მაგრამ აუცილებლად უნდა მოხდეს მისი გათვალისწინება. ანუ აი ამ ნაწილზეა საუბარი. მაგალითად, სავარაუდოდ მომუშავის ბიულეტენზე ყოფნის დროს გასამსჯელოს გადახდის ვალდებულება არსებითია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ იარსებებს ოფიციალური ან არაოფიციალური შეთანხმება გამოუყენებელი ფასიანი ბიულეტენის ფასიან შვებულებად ჩათვლის შესახებ. ანუ კიდევ ერთხელ მე ვნახავთ, რომ აი ესეთი შინაარსები, როგორც წესი, დამოკიდებული იქნება როგორც ოფიციალურ, ისე არაოფიციალურ შეთანხმებებზე. რიგ შემთხვევაში წინაზეც იყო საუბარი, რომ შეიძლება გქონდეს იურიდიული ვალდებულება, ანუ კანონმდებლობით ვალდებულება, შეიძლება გქონდეს შიდა დოკუმენტი, ესე ვთქვათ, ორგანიზაციის შინაგანაწესი და შიდა გადაწყვეტილება, ან შეიძლება იყოს ასევე ჩვეულებრივად შეთანხმება, რომელიც საერთოდ არ არის არანაირ ოფიციალურ დოკუმენტთან დაკავშირებული. მიუხედავად ამისა, მაინც აუცილებელია მათი გათვალისწინება. ანუ აი ეს შინაარსია ამ აბზაცში. ეხლა უნდა იყოს მაგალითი, რაღაცა მარტივი და შესაძლებამისად, ანუ უფრო ადვილად აღიქვამთ იმაზე, რაზეც ვისაუბრეთ. საწარმოში მუშაობს 100 კაცი, რომელსაც ყოველ წელს უფლება აქვს ისარგებლონ ანაზღაურებადი იგივე ფასიანი ბიულეტენით 5 სამუშაო დღის ოდენობით. გამოუყენებელი ბიულეტენი შეიძლება გადატანილი იქნეს ერთი კალენდარული წლით. ანუ თუ მაგალითად მიმდინარე წელს მაქვს 5 დღის ოდენობა, თუმცა ეს, ესე ვთქვათ, იდეაში აქ უბრალოდ ეს მაგალითად არის წარმოდგენილი, თუმცა ამ ნაწილს, როგორც წესი, არეგულირებს მეტნაკლებად ქვეყნის კანონმდებლობები. ანუ ეს 5 სამუშაო დღის ოდენობა არის უბრალოდ მაგალითისთვის მოტანილი. ანუ არ ჩათვალოთ, რომ ეს ესია და 5 სამუშაო დღეზე მეტს ვერ გამოიყენებთ, მაგალითად თუ ბიულეტენი დაგჭირდათ. ანუ ეს უბრალოდ მაგალითია და უბრალოდ ციფრია ამ მაგალითში მოყვანილი.
დაგროვებადი ნიშნავს შემდეგს, რომ მაგალითად 5 სამუშაო დღეს თუ არ გამოიყენებთ მიმდინარე წელს, ის შეიძლება გადატანილი იქნეს მომდევნო წელს და მომდევნო წელს გახდეს 10 სამუშაო დღე. და ასე შემდეგ, ანუ ამას გულისხმობს ეს გადატანა. გამოუყენებელი ბიულეტენი შეიძლება გადატანილი იქნეს ერთი კალენდარული წლით. ოღონდ ანუ მხოლოდ მომავალ, ანუ ერთ კალენდარულ წელზე გადაიტანთ. იმის მეტს მერე ვეღარ გადაიტანთ, ანუ ამასაც მიაქციეთ ყურადღება. ბიულეტენი პირველ რიგში აიღება მიმდინარე წლის კომპენსაციიდან, შემდეგ კი წინა წლის გადმოტანილი ნაშთიდან. ანუ ამ შემთხვევაში ლიფო მეთოდს ვიყენებთ, ანუ ჯერ გავხარჯავთ მიმდინარე წელს რამდენიც გვაქვს დღეები და შემდეგ, ესე ვთქვათ, დავიწყებთ წინა წლიდან გადმოტანილი სამუშაო დღის გამოკლებას. ანუ ეს ლიფო მეთოდი გახსოვთ, ხო? მე ადრე ახსენი, ამას გულისხმობს. 2001 წლის 31 დეკემბრისთვის საშუალო გამოუყენებელი უფლება კომპენსირებად ბიულეტენზე ყოფნის ერთ მომუშავეზე შეადგენს 2 დღეს. ეს არის დათოლის შედეგად, ანუ ორგანიზაციის პრაქტიკიდან გამომდინარე. საწარმო ითვალისწინებს წარსულ გამოცდილებას და ვარაუდობს, რომ 2002 წელს 92 მუშა, ანუ აი ამ 100 მომუშავიდან 92 მუშა 5 დღიან ბიულეტენზე მეტს არ აიღებს, დანარჩენი 8 მომუშავიდან თითო საშუალოდ 6.5 დღეს გამოიყენებს. ანუ ეს 6.5, 7.5, ესეთი პრაქტიკა მიღებულია, მაგალითად 9 დღით, ესე ვთქვათ, გამოყენება და ასე შემდეგ, ამიტომ არ მოგეჩვენოთ რაღაცა ძალიან უცნაურად და ეს ყველაფერი, ესე ვთქვათ, რაღაც მაგალითის სახით, რომელიც არის მოცემული, არის უბრალოდ კონკრეტული მაგალითი და არა რეალობა, რომელიც, ესე ვთქვათ, შეიძლება გავრცელოთ მერე ნებისმიერ სხვა სიტუაციაში. საწარმო ვარაუდობს, რომ დამატებით გადაიხდის 14 დღის გასამსჯელოს. ნუ ახლა ნახოთ უკვე დამატებით რას გადაიხდის. ეს არის, რომ გვეუბნებიან 14 დღის გასამსჯელოს, ანუ 1.5 დღე თითოეულ 8 მომუშავეზე არის დათვლილი პრაქტიკიდან გამომდინარე ავადმყოფობის შემთხვევაში, რომელიც დაგროვდა გამოუყენებელი კომპენსირებადი გაცდენების შედეგად 2001 წლის 31 დეკემბრისთვის. ანუ წინა წელს 12 ეს გასამსჯელოს ვარაუდობს, რომ გადმოიტანს 2002 წელს. ამგვარად საწარმო აღიარებს 12 დღის ტოლ ვალდებულებას ავადმყოფობისათვის გასაცემ გასამსჯელოსთან დაკავშირებით, აღონ დამატებით. ანუ აი ეს 12 დღე არის დამატებითი, რომელიც წინა წლიდან გადმოვიდა. Ну, აი ეს არის რაღაცა მარტივი და პრიმიტიული მაგალითი, რომელიც აი იმედია ცოტა უფრო მეტ წარმოდგენა შეგიქმნით ზოგადად ამ შინაარსებზე. გავიგეთ აქამდე? დიახ, გავიგეთ. კარგით. ეხლა შემდეგი საკითხი, ეს არის უკვე არამაგროვებადი კომპენსირებადი გაცდენა. ანუ აქამდე ვსაუბრობდით მაგროვებაზე, ეხლა უკვე არამაგროვებადი, შედარებით უფრო მარტივია, ანუ ასეთ შემთხვევაში წინა წელი აღარ არსებობს, ანუ წინა წელიდან გადმოტანილი ინფორმაცია არ გვაქვს. და ნუ მიმდინარე პერიოდი გრჩება მხოლოდ. არამაგროვებადი კომპენსირებადი გაცდენა არ გადაიტანება მომდევნო პერიოდებში, რადგან მათი ვადა გადის იმ შემთხვევაში, თუ მიმდინარე პერიოდის უფლება მთლიანად არ არის გამოყენებული. ანუ რთული წინადადებები, მაგრამ ანუ გულისხმობს შემდეგ აი ამ მარტივ შინაარს, რომ მას, ანუ ის უფლება იკარგება, ანუ უფლებას კარგავთ, როდესაც, ესე ვთქვათ, არამაგროვებადი კომპენსირებადი შემთხვევა არის, მომავალში გადატანის უფლება იკარგება. აი ამას გულისხმობს ეს შინაარს და მომუშავეს უფლება არ აქვს საწარმოდან წასვლისას მიიღოს ფულადი დახმარება გამოუყენებელი კომპენსირებადი გაცდენის თვის. და ეს მეორე ნაწილი არის უკვე ფულად გადახდასთან დაკავშირებული, რომ იგი იმ უფლებასაც კარგავს, თუ მაგალითად წავიდა ორგანიზაციიდან, მიიღოს აი ამ გამოუყენებელი, უბრალოდ მიიღოს აი ეს კომპენსირება, რომელიც გამოუყენებელი დღეებისთვის არის გათვალისწინებული.
საწარმო არ აღიარებს გასამრჯელოს გადახდის ვალდებულებას, რადგან ესე ვთქვათ, არ ამაგროვებადია და შესაბამისად ფულადი კომპენსაციის გადახდაც არ ევალება ორგანიზაციას, შესაბამისად რა თქმა უნდა მისი აღიარებაც არ მოხდება. ამიტომ საწარმო არ აღიარებს გასამრჯელოს გადახდის ვალდებულებას არც ხარჯს გაცდენამდე, რადგან მომშავის მომსახურება გასამრჯელოს ოდენობას არ ზრდის. ანუ ეს არის ესე ვთქვათ აღიარების ნაწილი, როდესაც უკვე არ გვაქვს ვალდებულება რომ ვაღიაროთ ხარჯად ეს ესე ვთქვათ ამ დღეების რაოდენობა. კარგით, წამეთ შემდეგი სლაიდი. ხო, უკვე გადავდივართ ესე ვთქვათ, ეს არის მოგებაში მონაწილეობისა და პრემიების პროგრამები, რაც გულისხმობს შემდეგს. საწარმო მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა აღიაროს მოგებაში მონაწილეობის წილებისა და პრემიების მოსალოდნელი დანახარჯი, თუ გვაქვს შემდეგი ორი გარემოება. პირველი, წარსული მოვლენების შედეგად საწარმოს აქვს ზემოთ აღნიშნული გასამრჯელოების გადახდის მიმდინარე იურიდიული ან კონსტრუქციული მოვალეობა და მეორე, შესაძლებელია ვალდებულების საიმედო შეფასება. ანუ თუ ეს ორი მოვლენა არ არსებობს, შესაბამისად ანუ არც მოგებაში მონაწილეობის წილებთან და არც პრემიების აღიარების ვალდებულება არ აქვს ორგანიზაციას. მიმდინარე მოვალეობა მხოლოდ მაშინ არსებობს, როდესაც საწარმოს არ აქვს სხვა რეალური ალტერნატივა გარდა იმისა, რომ გადაიხადოს ეს გასამრჯელოები. ანუ ეს არის პირობა, როდესაც ესე ვთქვათ, იძულებულია ორგანიზაცია კონდეს, ანუ დადგეს ამ ვალდებულებების გადახდის, ვალდებულებების აღიარებისა და გადახდის წინაშე. ანუ კიდევ ერთხელ, მოგებაში მონაწილეობისა და პრემიების პროგრამების შინაარსში საწარმოს მხოლოდ იმ შემთხვევაში აქვს აღიარების უფლება, როდესაც არსებობს წარსული მოვლენების შედეგად საწარმო გასამრჯელოების გადახდის მიმდინარე იურიდიული ან კონსტრუქციული მოვალეობა გააჩნია და შესაძლებელია ამ ვალდებულების საიმედო შეფასება. ეს ორი პირობა არის აუცილებელი იმისთვის, რომ ვალდებულებები ვახიაროთ. მოგებაში მონაწილეობის ზოგიერთი პროგრამის მიხედვით მომუშავე მოგებიდან წილს იღებს იმ შემთხვევაში, თუ ის საწარმოში იმუშავებს გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ასეთი პროგრამები წარმოშობს კონსტრუქციულ მოვალეობას, რადგან მომუშავე ეწევა მომსახურებას, რომელიც ზრდის გადასახდელ თანხას, თუ ისინი საწარმოში დარჩებიან გარკვეული პერიოდის ბოლომდე. ამგვარი კონსტრუქციული მოვალეობების შეფასება გვიჩვენებს იმის შესაძლებლობას, რომ ზოგმა მომუშავემ საწარმო შეიძლება დატოვოს მოგებიდან წილის მიუხედავად. ანუ მიდგომა, რომელიც ამ შემთხვევაში არსებობს, არის შემდეგი. ანუ პირობა, ეს არ არის უპირობო სიტუაცია, ამას აქვს აუცილებლად პირობა და გულისხმობს შემდეგს, რომ მიიღებთ მოგებიდან წილს, თუ იქნებით წლის ბოლომდე. თუ დატოვებთ ორგანიზაციას, ასეთ შემთხვევაში, ესე ვთქვათ, წილს არ მიიღებთ. აი, ეს არის განსხვავება ზოგადად მოგებიდან წილის მიღება, როდესაც არ არიან დამფუძნებლები, ანუ დამფუძნებელს არ აქვს მნიშვნელობა იქნება ორგანიზაციაში თუ არ იქნება ორგანიზაციაში, ის წილს მაინც მიიღებს. ანუ ასეთ შემთხვევაში აუცილებლად უნდა შესრულდეს ის პირობა, რომელსაც აყენებს ორგანიზაცია იმისთვის, რომ წილი მიიღონ მოგებიდან. მაგალითი, მოგებაში მონაწილეობის პროგრამის მიხედვით საწარმო ვალდებულია წილის მოგებიდან გარკვეული ნაწილი გადაუხადოს იმ მომუშავეებს, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში მუშაობდნენ საწარმოში. თუ ამ ხნის მანძილზე საწარმოს არავინ დატოვებს, მიმდინარე წელს გადასახდელი მთლიანი თანხა იქნება მოგების 3%. საწარმოს შეფასებით სამუშაო ძალის დინადობა გადასახდელ თანხას მოგების 2.5%-ამდე შეამცირებს. ანუ 3% არის დაშვება და პრაქტიკა, რომ შეიძლება ორგანიზაციას მოუწიოს მოგებიდან წილის გადახდა. მაგრამ ასევე გვაქვს დინადობა და
პირობითად ველოდებით, რომ 2.5%-ამდე შეამცირებს, ანუ ამ სამუშაო ძალის გადინება. შესაბამისად, საწარმო აღიარებს ვალდებულებას და ხარჯს, რომელიც მოგების 2.5%-ს უდრის. ანუ იმისთვის, რომ ზოგადად ფინანსური ანგარიშები იყოს სულ ყოფილი, ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, მარტივად რო ვთქვა, არარეალურად არ მომხდარი ფაქტები უნდა ვაღიაროთ. Ну, პირობითად თუნდაც ეს შემთხვევა, ხო? ბევრი შინაარსი, მიუხედავად იმისა, რომ ფინანსური აღრიცხვა არის ძალიან, ვამბობთ, რომ არის ძალიან ზუსტი მეცნიერება, ანუ რაღაცა ნაწილში ეს გვაქვს პირველადი დოკუმენტების და ასე შემდეგ საფუძველზე, მაგრამ ძალიან ბევრი ნაწილი რჩება ზუსტად ისეთი ვარაუდების საფუძველზე, რომელიც აუცილებლად უნდა იქნეს გათვალისწინებული. ანუ მხოლოდ პირველადი დოკუმენტის საფუძველზე შექმნილი ფინანსური ანგარიშები, როგორც წესი, არ არის სრულყოფილი. ძალიან ბევრი გათვლები მოგიწევთ, რომ ანუ აი ესეთ დონეზე წინაწლების პრაქტიკიდან გამომდინარე და სხვადასხვა ანალიზების საფუძველზე განახორციელოთ. Ну, ერთ-ერთი არის ეს საკითხიც მათ შორის. ანუ თავი ახლა აქ არის ის, რომ გავარჩიოთ ერთმანეთისაგან აი ამ ნაწილის კავშირი, ანუ მოგებიდან წილის მიღების კავშირი დამფუძნებლებს და დაქირავებით მომუშავეებს შორის. აი ეს არის, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი და არაგერიოთ ანუ კაპიტალთან მიმართებაში. აი, ამით შემდეგი საკითხიც ეხება ანუ ამ ნაწილს ჯერ კიდევ საწარმოს შეიძლება არ კონდეს პრემიების გადახდის იურიდიული მოვალეობა, ანუ პრემია კიდევ ერთხელ ეს არ არის რაღაცა აუცილებელი, თუმცა სხვადასხვა ქვეყანა სხვადასხვა დროს ქონდა ამისი პრაქტიკა, მაგალითად ესეთი მე-13 ხელფასი ნიშნავდა, რომ აუცილებლად უნდა მიიღო 12 თვის მერე მე-13 ხელფასი, ანუ პრემიის სახით, თუმცა ეს არ არის, ესე ვთქვათ, იურიდიული არანაირი საფუძველი ამისი არ არსებობს არც ერთ დოკუმენტში. ეს არის უბრალოდ რაღაც ესე ვთქვათ კომპანიის ერთგვარი წახალისება თანამშრომლებისთვის. ამიტომ ესეთი პრემიების გადახდის იურიდიული მოვალეობა, როგორც წესი, ხშირ შემთხვევაში იშვიათად არის კონტრაქტში გაწერილი. მიუხედავად ამისა, ზოგჯერ საწარმოში დამკვიდრებულია მათი გადახდის პრაქტიკა. ასეთ შემთხვევაში მას აქვს კონსტრუქციული მოვალეობა, რადგან არ გააჩნია პრემიების გადახდის გარდა სხვა რეალური ალტერნატივა. თუმცა ამბობენ, ну, ესე ვთქვათ, იღებენ გადაწყვეტილებას და კონსტრუქციულ მოვალეობად აღიარებენ და ამბობენ, რომ ну, რეალური ალტერნატივა ამისი არ არსებობს, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა გადავიხადოთ. ანუ კონსტრუქციული მოვალეობა პრესტიჟი და ასე შემდეგ. Ну, ეს შინაარსები ხდება ერთგვარად ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მოიზიდო კვალიფიციური პერსონალი. კონსტრუქციული მოვალეობის შეფასება მოწმობს, რომ ზოგმა მომუშავემ შესაძლოა საწარმო დატოვოს პრემიის მიღების გარაშე. Ну, მაგალითად, ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც თუ თანამშრომელი მიდის, რა თქმა უნდა, ის წლის ბოლოს ვერ იღებს ამ პრემიას და რჩება პრემიის გარაშე. Да, ну, ეს ჩემეწერი არის ამ შინაარსის. შემდეგი, მოგებაში მონაწილეობის ან პრემიების პროგრამით გათვალისწინებული იურიდიული და კონსტრუქციული მოვალეობის საიმედო შეფასება საწარმოს შეუძლია მხოლოდ მაშინ, როდესაც არის, ესე ვთქვათ, ეს სამი პირობა, მეტნაკლებად პროგრამის ოფიციალური პირობები შეიცავს გასამშველოს ოდენობის განსაზღვრის ფორმულას, მეორე, ანუ გვაქვს ზუსტად დადგენილი ფორმულა და ვიცით, ანუ აი ეს შინაარსი წინასწარ, საწარმო გადასახდელი თანხის ოდენობას განსაზღვრავს ფინანსური ანგარიშების გამოსაცემად დამტკიცებამდე, ანუ ზუსტად იცის და ამტკიცებს და გამოსცემს ამ ოდენობას და გასული პერიოდების პრაქტიკა კონსტრუქციული მოვალეობის სიდიდის ცალსახად განსაზღვრის საშუალებას იძლევა. ანუ ეს სამი პირობა არის აუცილებელი იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, საიმედოდ შეფასდეს მოგებაში მონაწილეობის და პრემიების პირობები.
და ბოლო, არა, ეს არის ბოლო, ორი სლაიდი დაგვრჩა. მოგებაში მონაწილეობისა და პრემიების პროგრამების მიხედვით, ვალდებულება წარმოიშობა მომუშავის მომსახურების საფუძველზე და არა საწარმოს მესაკუთრეებთან განხორციელებული ოპერაციების შედეგად. აი ეს განსხვავება მომსამსახურეებსა და მესაკუთრეებთან მიმართებაში. ამიტომ მოგებაში მონაწილეობისა და პრემიების პროგრამების დანახად საწარმო აღიარებს არა როგორც მოგების განაწილებას, არამედ როგორც ხარს. ანუ მესაკუთრეებთან, როდესაც წილის განაწილება ხდება, როდესაც აი ამ მოგების განაწილება ხდება, ეს არის დივიდენდი. ანუ წილების განაწილება დამფუძნებლებთან, მესაკუთრეებთან. მაგრამ მომუშავეებთან მოგების ნაწილის განაწილება, ეს არის ხარჯი. ანუ აი ეს თვალად მნიშვნელოვანი აბზაცია. და თუ მოგებაში მონაწილეობის წილებისა და პრემიების გადახდა მთლიანად არ ხდება იმ წლიური სანგაჟდებო პერიოდის დამთავრებიდან 12 თვის განმავლობაში, როდესაც მომუშავემ გასწია შესაბამისი მომსახურება, ისინი მიიჩნევა სხვა გრძელვადიან გასამრჯელად. ანუ აქ პერიოდზეა საუბარი, რომელზეც ცოტასევითაც მქონდა საუბარი, ანუ თუ 12 თვეს სდება, ასეთ შემთხვევაში ის შინაარსი იგივეა, მაგრამ გადადის გრძელვადიან გასამრჯელად, ანუ პერიოდის გამო. და ბოლო, ანუ ეს განმარტებითი შენიშვნები, როგორც წესი, ერთი და იგივეა, ანუ ყველასთვის საერთოა 4-ვე შემთხვევაში, ანუ 4-ვე შემთხვევას გულისხმობ ამ ჩამონათვალს. ამ ჩამონათვალის ყველა შემთხვევაში გასამრჯელოებ, ანუ ეს ნაწილი რა უნდა გქონდეს ასახული განმარტებით ბარათში, არის ერთი და იგივე, უბრალოდ აქ მაინც ესე ვთქვა დავტოვე, უბრალოდ აქ მაქვს, იმიტომ რომ ეხლა გითხრათ და მე ერთი სლაიდი იქნება ოღონდ ბოლოში და იგი საერთოა 4-ვე შემთხვევისთვის. წინამდებარე სტანდარტით არ მოითხოვება მომუშავეთა მოკლევადიანი გასამრჯელოების შესახებ განმარტებითი შენიშვნებში სპეციალური ინფორმაციის გამჟღავნება. ანუ აი ეს მე მგონი ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც რაღაცას არ გთხოვენ განმარტებით შენიშვნებში, მაგრამ ასევე არის ესე ვთქვათ ჩაწერილი, რომ თუ მას სხვა ფინანსური რაღაცის სტანდარტი არ ითვალისწინებს, მაშინ ესე ვთქვათ შეგვიძლია რომ არ გავაკეთოთ განმარტებით შენიშვნებში რაიმე კონკრეტული ჩანაწერი. აქვე არის ესე ვთქვათ განმარტებული, რომ მაგალითად ბას 24-ით მოითხოვება დაკავშირებულ მხარეთა განმარტებითი შენიშვნები არის ბას 24 და მოითხოვება ინფორმაციის გამჟღავნება უმაღლესი რანგის ხელმძღვანელი პერსონალის გასამრჯელოების შესახებ, ხოლო ბას 1-ით მოითხოვება მომუშავეთა გასამრჯელოების ხარჯების შესახებ ინფორმაციის წარმოდგენა. ამიტომ ეს ორი სტანდარტი, რადგან ზოგადად გთხოვს ამ პერსონალების და მომუშავეთა გასამრჯელოების შესახებ ინფორმაციას, რეალურად მაინც ჩათვალეთ, რომ ამათ შესახებ ინფორმაცია ფინანსური ანგარიშების განმარტებით ბარათში მაინც გვაქვს გასაკეთებელი. თვითონ კონკრეტულად ეს სტანდარტი, ანუ არ გთხოვს რაიმე ჩანაწერის გაკეთებას ამ მიმართულებით. 21-დან ცოტა ხანი გავჩერდები, თუ ძალიან არ დაიღალეთ და გავაგრძელოთ, ანუ აი ამ ნაწილს გამოვტოვებ ცოტა ხნით და გადავალ მესამე მომუშავეთა სხვა გრძელვადიანი გასამრჯელოების ნაწილზე. იმიტომ რომ ამ ნაწილს ავხსნი ხვალ, რადგან ვფიქრობ, რომ რამდენიმე სლაიდი მინდა რომ კიდევ დავამატო იმისთვის, რომ კარგად გაიგო. კარგი, დაქამდე რაც გავი, ესე ვთქვა, წავიკითხეთ, არის ძალიან გაუგებარი? რაღაცა მითხარით ახლა. ისმის ჩემი ხმა? ის მისთა გასაგები იყო ჯერჯერობით, რაც ახსენეთ. ხო, ნუ ჯერჯერობით იმედია რომ გასაგებია, იმიტომ რომ მე რაღაცა ძალიან ნერვიულობდი ამ ისე ვთქვათ სტანდარტის ახსნაზე, იმიტომ რომ ვცდილობ მაქსიმალურად მოკლედ და მაქსიმალურად ისე ვთქვათ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ის ამოვიღო. ამიტომ ისე ვთქვათ, ხო, ეს ნაწილი
სულ ძირითადათან 4 ნაწილისაგან შედგება და მეორე ნაწილს ხვალ განვიხილავ, დანარჩენ 3 ნაწილს ეხლა დღეს დავასრულებ აუცილებლად. მომუშავეთ, ესე ვთქვა, სხვა გრძელვადიან გასამრჩევლობებს განეკუთვნება ქვემოთ ჩამოთვლილი გასამრჩევლობები, ანუ დაახლოებით იგივეა, ოღონდ თუ მოსალოდნელი არ არის მათი მთლიანად დაფარვა იმ წლიური სანგაჟგებო პერიოდის დასრულებიდან 12 თვეში, როდესაც მომუშავემ შესაბამისი მომსახურება გასწია. ანუ ამას გულისხმობს უკვე მივადექით, ანუ საკითხს, როდესაც საუბარია 12 თვეზე მეტი პერიოდის განმავლობაში. ანაზღაურებადი გრძელვადიანი გაცდენები, როგორიც არის ანაზღაურებადი შვებულება ხანგრძლივი მუშაობის სტაჟისთვის, ან ანაზღაურებადი შემოქმედებითი შვებულება, საიუბილეო ან სხვა დახმარებები ხანგრძლივი მომსახურებისათვის, გასამრჩევლოების შრომის უნარის ხანგრძლივად დაკარგვის შემთხვევებისთვის, მოგებაში მონაწილეობის წილები და პრემიები, გადავადებული კომპენსაციები. ანუ შინაარსობრივად დაახლოებით იგივეა, ოღონდ დროში განგრძლივებული. ეს არის ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ნაწილი. მომუშავეთა სხვა გრძელვადიანი გასამრჩევლოების ერთ-ერთი მაგალითია გასამრჩევლო, რომელიც გაიცემა შრომის უნარის ხანგრძლივად დაკარგვის შემთხვევაში. თუ გასამრჩევლოს ოდენობა დამოკიდებულია მომსახურების ხანგრძლივობაზე, ვალდებულება წარმოიშობა მაშინ, როდესაც მომუშავე გასწევს მომსახურებას. ამ ვალდებულების შეფასება ასახავს იმგვარი გასამრჩევლოს გადახდის საჭიროების ალბათობას და იმ პერიოდის ხანგრძლივობას, რომლის მიხედვითაც სავარაუდოდ გადახდილი უნდა იქნეს ეს თანხა. ანუ მთავარი მნიშვნელოვანი არის, რომ ერთი გაჩნდა აუცილებლად გასამრჩევლოს გადახდის ვალდებულება და მეორე, რომ ის მოხდება ხანგრძლივად. ანუ ეს ორი პირობა იკვეთება ამ ჩანაწერში. თუ გასამრჩევლოს ოდენობა ერთნაირია ნამსახურევი წლების მიუხედავად, აღნიშნული გასამრჩევლოების მოსალოდნელი დანახარჯები აღიარდება მაშინ, როდესაც მოხდება მოვლენა, რომლის მიზეზითაც მომუშავე შრომის უნარს ხანგრძლივი დროით დაკარგავს. ანუ როგორც წესი, თუ უნარის, ესე ვთქვათ, დაკარგვა მოხდა ორგანიზაციის მიზეზით სამუშაო ადგილზე და ასე შემდეგ, ან შეიძლება არა, მაგრამ ვალდებულება იმისა, რომ გადაიხადოს ორგანიზაციამ ეს გასამრჩელო არსებობს, შესაბამისად, ესე ვთქვათ, უკვე იწყება აი ამ პერიოდის ათვლა 12 თვეზე მეტი, რომელიც ესე ვთქვათ, ხანგრძლივად გულისხმობს ამ თანხის გადახდას. აი ეს არის ესე ვთქვათ უკვე ხანგრძლივი, ანუ პერიოდთან დაკავშირებული გასამრჩელოების გადახდა. ამ ნაწილში პრინციპში, ანუ ეს კონკრეტული მაგალითი სამწუხაროდ ვერ მოვიძიე, ვეცდები რომ კიდევ რაღაცა მოვიძიო, რომ უფრო კარგად და მარტივად გაიაზროთ ეს შინაარსი, თუმცა კიდევ ერთხელ, ანუ შინაარსობრივად წარმოდგენილია იდენტურად, როგორც ეს არის ჩვეულებრივად, ანუ მომუშავეთა გასამრჩელოები, უბრალოდ ერთადერთი განსხვავება, რაც ამ ნაწილს ესე ვთქვათ განასხვავებს, არის პერიოდი და პერიოდთან დაკავშირებული შემდეგი გათვლები. აი ეს არის, ესე ვთქვათ, ძალიან ბევრით აღარ დავტვირთე ეს ნაწილი და ამიტომ ანუ ეს ორი სლაიდი, მე მგონი საკმარისია იმისთვის, რომ წარმოდგენა შეიქმნათ, რა არის გრძელვადიანი გასამრჩელოები. მეოთხე, შრომითი საქმიანობის შეწყვეტის გასამრჩელოები, რომელიც ერთგვარად შემდგომი პერიოდის გასამრჩელოებთან ძალიან ახლოს დგას, თუმცა აქ ახლა რომ წავიკითხავთ, ჯერ აი ამ შეწყვეტის ლოგიკას გავიაზრებთ და შემდეგ ანუ ხვალ უფრო დეტალურად განვიხილავ შემდგომ პერიოდს და ესე ვთქვათ, მერე განსხვავებებს უფრო კარგად დავინახავთ. შრომითი საქმიანობის შეწყვეტის გასამრჩელოებს მომუშავეთა სხვა გასამრჩელოებისაგან ცალკე განიხილავენ. ანუ აი ეს სხვადასხვა შინაარსია, თუმცა კიდევ ერთხელ შეიძლება ძალიან ახლოს იყოს და ესე ვთქვათ გავდეს ერთმანეთს. რადგან გასამრჩელოს ვალდებულებას წარმოშობს არა მომუშავეთა მომსახურება, არამედ საქმიანობის შეწყვეტის შინაარსი. აი ეს არის მთავარი.
ანუ რომ აქ აუცილებლად უნდა შეწყდეს საქმიანობა, აი ამაზე არის ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი აქცენტი გადატანილი. შრომითი საქმიანობის შეწყვეტის გასამსჯელოები წარმოიშობა ან საწარმოს ხელმძღვანელობის გადაწყვეტილების შედეგად, მომუშავეს საპენსიო ასაკამდე შეუწყვიტოს დასაქმება ან მომუშავეს მიერ მიღებული გადაწყვეტილების შედეგად დაეთანხმოს საწარმოს მიერ შეთავაზებულ გასამსჯელოს მიღებას საწარმოში შრომითი საქმიანობის შეწყვეტის სანაცვლოდ. შრომითი საქმიანობის შეწყვეტის გასამსჯელოები არ მოიცავს ისეთ სიტუაციებში წარმოქმნილ გასამსჯელოებს, როდესაც მომუშავეს დასაქმება შეუწყდება მომუშავის მოთხოვნით. ანუ თუ თავად მომუშავე მოითხოვს შეწყვეტას, ასეთ შემთხვევაში გასამსჯელოები არ გადაიხდება. ანუ როგორც წესი, აუცილებელი პირობა არის, რომ დამსაქმებელი გიწყვიტავთ. ანუ აი ეს არის ერთ-ერთი საფუძველი იმისა, რომ კომპენსირება გადაიხადონ, როდესაც უშუალოდ დამსაქმებელი იღებს გადაწყვეტილებას შეწყვეტის შესახებ. ანუ მე ეთანხმები ან არ ეთანხმები პირობითად, მაგრამ აქ არის მთავარი, რომ თუ ეს მომუშავის მოთხოვნით მოხდა, ასეთ შემთხვევაში კომპენსირებაზე როგორც წესი საუბარი აღარ არის. თუ შეწყვეტა მოხდა დამქირავებლის ანუ საწარმოს მხრიდან, ასეთ შემთხვევაში იწყება კომპენსირებების განხილვის პირობები. კარგით, შემდეგი, არსებობს ზოგიერთი ისეთი გასამსჯელო, რომელიც მომუშავეებზე გაიცემა იმის მიუხედავად, რა მიზეზით დატოვებენ ისინი საწარმოს. ამგვარი გასამსჯელოების გაცემა განსაზღვრულია, ანუ გარკვეულია, მაგალითად კანონმდებლობით. ანუ დამოკიდებულია კანონით განსაზღვრულ პირობებზე ან მინიმალურ ნამსახურევ წლებზე, მაგრამ მათი გადახდის დრო განუსაზღვრელია. მიუხედავად იმისა, რომ ამგვარ გასამსჯელოებს ზოგიერთ იურისდიქციაში შრომითი საქმიანობის შეწყვეტის კომპენსაციას ან ფულადი საჩუქარი ეწოდება, ისინი უფრო შრომითი საქმიანობის შემდგომი გასამსჯელოებია, ვიდრე შრომითი საქმიანობის შეწყვეტის გასამსჯელო. აი ეს არის ის აბსაცი, რასაც ვამბობ ხშირად, რომ ესე ვთქვათ იურიდიული ასპექტებისთვის და იურიდიული თვალსაზრისით თითქმის, ანუ ისინი ერთი შინაარსით განიხილავენ შეწყვეტას და შემდგომ საქმიანობის შემდგომ გასამსჯელოებს, მაგრამ ფინანსური შინაარსებისთვის ისინი დიფერენცირებულია, ანუ განსხვავებულია. შესაბამისად, საწარმოები მათ ასახავენ როგორც რომელიც საქმიანობის შემდგომ გასამსჯელოებს. Ну, ანუ ეს აბსაცი ამ შინაარს გულისხმობს. ეხლა ნახოთ აღიარება, როგორ უნდა მოხდეს შეწყვეტის შემდგომი გასამსჯელოების. საწარმოს შრომითი საქმიანობის შეწყვეტის გასამსჯელოებთან დაკავშირებით ვალდებულება და ხარჯი უნდა აღიაროს იმ მოვლენასთან ერთად, რომელიც უფრო ადრე მოხდება შემდეგი ორი მოვლენიდან. ეს არის, როდესაც საწარმოს უკვე აღარ შეუძლია ამ გასამსჯელოების შეთავაზების გაუქმება და მეორე, ეს არის ბას 27, რომელიც ჩვენ ვიცით და იგი დაკავშირებულია, ანუ ბას 27-ის ერთ-ერთი ნაწილი არის რესტრუქტურიზაციის დანახარჯები. ანუ როდესაც საწარმო აღარებს რესტრუქტურიზაციის დანახარჯებს, რომლებიც განეკუთვნება ბას 27-ის მოქმედების სფეროს და გულისხმობს შრომითი საქმიანობის შეწყვეტის გასამსჯელოების გადახდას. ანუ რესტრუქტურიზაციის შინაარსი ნიშნავს ცალსახად შეწყვეტას. პირველი ნაწილი, როდესაც საწარმოს უკვე აღარ შეუძლია ამ გასამსჯელოების შეთავაზების გაუქმება, ანუ ეს არის უკვე ესე ვთქვათ ის აუცილებელი, აქ ჩდება ის აუცილებელი მოვლენა, როდესაც შეთავაზებას ვეღარ გაუქმეს. შესაბამისად, აღიარება უნდა მოხდეს მაშინ, როდესაც ამ ორიდან ერთ-ერთი აუცილებლად დადგება. ანუ ორივე პირობა არ არის აუცილებელი, ერთ-ერთი, რომელიც პირველი დადგება, შესაბამისად, მაშინ მოხდება მათი აღიარება. შეფასება. საწარმოს შრომითი საქმიანობის შეწყვეტის გასამსჯელოები უნდა შეაფასოს თავდაპირველი აღიარების, ანუ თავდაპირველი აღიარებისას, ხოლო შემდგომი ცვლილებები შეაფასოს და აღიაროს მომუშავეთა გასამსჯელოს ხასიათის შესაბამისად. მაგრამ შემდეგის გათვალისწინებით,
თუ შრომითის საქმიანობის შეწყვეტის გასამსჯელოები წარმოადგენს შრომითის საქმიანობის შემდგომი გასამსჯელოების ოდენობის გაზრდას, საწარმო უნდა გამოიყენოს შრომითის საქმიანობის შემდგომი გასამსჯელოებისთვის დადგენილი მოთხოვნები. ანუ კიდევ ერთხელ კაცრად უნდა მოხდეს დიფერენცირება, ანუ პირველ რიგში უნდა მოხდეს დიფერენცირება, ეს არის შეწყვეტა თუ საქმიანობის შემდგომი გასამსჯელოების შინაარსები და ანუ თუ ქვევი, აი ეს A და B არსებობს, ასეთ შემთხვევაში ის არის შეწყვეტა. თუ მოსალოდნელია, რომ შრომითის საქმიანობის შეწყვეტის გასამსჯელოები მთლიანად დაიფარება იმ წლიური სამკაჟგებო პერიოდის დასრულებიდან 12 თვეში, როდესაც აღიარდა შრომითის საქმიანობის შეწყვეტის გასამსჯელოები, მაშინ საწარმომ უნდა გამოიყენოს მომუშავეთა მოკლევადიანი გასამსჯელოებისთვის დადგენილი მოთხოვნები. და მეორე, თუ ეს არის 12 თვეში, საწარმომ უნდა გამოიყენოს მომუშავეთა 12 თვეზე მეტი, საწარმომ უნდა გამოიყენოს მომუშავეთა სხვა გრძელვადიანი გასამსჯელოებისთვის დადგენილი მოთხოვნები. ანუ აი ეს ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილად ითვლება შეფასება, როგორც წესი, იმიტომ რომ შეფასების დროს ხდება აღიარება ამ ფაქტების და ანუ აი ეს არის კარგად გასაასწრებელი ზოგადად ორგანიზაციის შემთხვევაში. მაგალითი ძალის ცოტა იყოს და უცნაური, მაგრამ ეხლა განვიხილავ მხოლოდ აი ამ პირველ სლაიდს და ხვალ აი ამ დანარჩენ ორს და რეალურად ამით დავამთავროთ ეს ნაწილი. ახლა ხანს ახალი საწარმოს შეძენის შედეგად საწარმო გეგმავს ერთ-ერთი თავისი ქარხნის დახურვას. 10 თვეში და იმ დროისთვის ქარხანაში დარჩენილი ყველა მომუშავის დასაქმების შეწყვეტას. ვინაიდან საწარმოს ესაჭიროება ქარხანაში დასაქმებულთა პროფესიული ცოდნა და გამოცდილება, ზოგიერთი ხელშეკრულების დასასრულებლად იგი შრომითი ურთიერთობების შეწყვეტის პროგრამის შესახებ განცხადებას აკეთებს შემდეგნაირად. ანუ იყიდა ერთ ქარხანას დახურავს 10 თვეში და აკეთებს შემდეგ განცხადებას. თითეული მომუშავე, რომელიც ქარხნის დახურვამდე დარჩება და გასწევს მომსახურებას შრომითი საქმიანობის შეწყვეტის დღეს, მიიღებს ფულად ანაზღაურებას 30,000 ფულადი ერთეულს, მომუშავეები, რომლებიც ქარხნებიდან წავლენ, მის დახურვამდე მიიღებენ 10,000 ფულად ერთეულს. ეს არის პირობა, რომელსაც აყენებს დამქირავებელი. ეხლა რა გვაქვს, ესე ვთქვათ, ფაქტიურად. ქარხანაში დასაქმებულია 120 მომუშავე. შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის პროგრამის გამოცხადების მომენტში საწარმო ვარაუდობს, რომ 20 მათგანი ქარხანას დატოვებს მის დახურვამდე. ამიტომ პროგრამის მიხედვით მთლიანი მოსალოდნელი ფულადის სახსრების გასვლა შეადგენს 3,200,000 ფულად ერთეულს, რომელიც არის ანუ 120-დან 20 დატოვებს ქარხანას პერიოდის ბოლომდე, რომლის კომპენსაცია არის 10,000, შესაბამისად 20 გამრავლებული 10,000-ზე და პლუს დარჩენილი 100 იქნება დახურვამდე და რომლის კომპენსაცია არის 30,000. ანუ 100 გამრავლებული 30,000. ანუ ჯამში არის 3,200,000. ანუ ეს არის მოსალოდნელი ფულადის სახსრების გასვლა, რომელსაც ორგანიზაცია ელოდება, რომ მოუწევს, ანუ ამ თანხის პირობითად გადახდა. ქვემოთ არის დასკვნა, რომელიც საწარმო დასაქმების შეწყვეტის სანაცვლოდ გაცემულ გასამსჯელოებს ახლიცხავს, როგორც შრომითი საქმიანობის შეწყვეტის გასამსჯელოებს, ხოლო მომსახურების სანაცვლოდ გაცემულ გასამსჯელოებს, როგორც მომუშავეთა მოკლევადიან გასამსჯელოებს. ნუ ეს არის, ესე ვთქვათ, ამ ნაწილის დასკვნა. გავიგეთ ეს მაგალითი? გასაგებია.
კარგი, მე გრძელდება, ესე ვთქვათ, ეს შრომითი საქმიანობის შეწყვეტის გასამსჯელოები და მომსახურების სამწუხაროდ გაცემული გასამსჯელოები, რომელიც ანუ ცოტა რაღაცა კავშირში არის იმ ნაწილთან, რომელიც გამოვტოვეთ, ამიტომ ხვალ ესე ვთქვათ, ამ ნაწილს მოუბრუნდები და ამ ორ სლაიდს ხვალ ავხსნი. შემდეგი სლაიდი არის ის განმარტებითი შენიშვნები, რომელსაც დავტოვებ საბოლოოდ და იგი საერთო იქნება ოთხივე ნაწილისთვის და ამას ახლა განმეორდები, აბა წავიკითხავ და ბოლოში იქნება, ბოლოში არის უფრო სწორად, ეს არის განმარტებები, რომელიც კანონს წესით თავში აქვს, პირველი, ასე ვთქვათ, ზოგად ნაწილში აქვს, მაგრამ მე ბოლოში გადმოვიტანე, ამიტომ ესე ვთქვათ, ეს ორი სლაიდი და მესამეს დღეს დავამატებ, იქიდან ანუ რა ნაწილსაც გამოვიყენებთ იმის განმარტებებს, ანუ ბოლოში არის მოცემული ის განმარტებები, რომელიც ზოგადად ანუ რაღაცა კონკრეტულ შინაარსებს განმარტავს მხოლოდ და მხოლოდ ანუ სტანდარტის ფარგლებში. და ანუ ამით დასრულდება ეს პრეზენტაცია. ერთი ესე ვთქვათ ნაწილი, რომელიც აქ როგორც პრეზენტაცია, ესე ვთქვათ, როგორც სტანდარტის შინაარსი არ არის, მაგრამ არის ქართული რეალობა, ანუ როგორ ვიხდით და რა შინაარსის და რა კომპონენტებისგან შედგება პირობითად ვამბობ საქართველოს კანონმდებლობით ხელფასი, აი ამ ერთი სლაიდის დამატებაც მინდა. დღეს უბრალოდ მაინც გეტყვით, რომ საქართველოში არის შემდეგი სტრუქტურა, ეს არის ესეთი ტერმინი დარიცხული ხელფასი, რომელიც გულისხმობს თანხას, რომელშიც აუცილებლად გათვალისწინებულია ეგრეთ საშემოსავლო გადასახადი. რადგან საშემოსავლო გადასახადი არის ფიზიკური პირის გადასახადი. ეს არ არის იურიდიული პირის გადასახადი, ამიტომ ნებისმიერი დაქირავებული, რომელიც საქართველოში, ანუ საქართველოს ტერიტორიიდან იღებს შემოსავალს, მან აუცილებლად უნდა გადაიხადოს 20%, ну, პირობითად ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ფორმატით, მაგრამ ეს არ გულისხმობს, რომ მხოლოდ 20%-ია, ანუ 20% გადაიხადოს საშემოსავლო გადასახადის სახით. ადმინისტრირება ამ გადასახადის გადახდაზე ეკისრება იურიდიულ პირს, ანუ დამქირავებელს. ნიშნავს შემდეგს, რომ მას აქვს ვალდებულება პერიოდის ბოლოს, მაგალითად თვის ბოლოს, ჩემი დარიცხული ხელფასიდან, მომუშავის დარიცხული ხელფასიდან 20% გადაიხადოს ბიუჯეტში, ქვეყნის ბიუჯეტში, დარჩენილი 80% გადაიხადოს დაქირავებულის ანგარიშზე. აი ეს არის, ესე ვთქვათ, მთავარი კომბინაცია, რომელიც ეხება დაქირავებით მომუშავეთა ხელფასების სტრუქტურას. ერთი წლის წინ, უბრალოდ 2019 წლის დასაწყის იანვრიდან, შემოვიდა სოციალური, ანუ საპენსიო სისტემა. სავალდებულო სახელმწიფო საპენსიო სისტემა, რომელიც გულისხმობს შემდეგს, რომ დაქირავებული გადაიხდის 2%-ს, დამქირავებელი გადაიხდის 2%-ს და პლუს სახელმწიფო გადაიხდის 2%-ს აღნიშნულ ფონდში და შესაბამისად თანამშრომელს, ნუ იქ რაღაცა სხვადასხვა პირობებით, შემდეგ საპენსიო ასაკის მიღწევის შემდეგ მიიღებს, ესე ვთქვათ, პენსიას ამ ფორმულით, რომელიც ნუ არის რაღაცა სისტემაში. შესაბამისად, ესე ვთქვათ, მოხდა ახლა ხელფასების გადაანგარიშების ცოტა სტრუქტურული ცვლილება, ეს გულისხმობს შემდეგ, ტექსტს, რომ დარიცხული თანხიდან ჯერ გადაიხდება 2% საპენსიო ფონდში დაქირავებულის, შემდეგ დარჩენილი თანხის 20% საშემოსავლო გადასახადის და რაც დარჩება პირად ანგარიშზე. პარალელურად
ორგანიზაცია თავის მხრივ პლუს დამატებით გადაიხდის 2%-ს ამ დარიცხულ ხელფასზე და ნუ სახელმწიფო კიდევ თავის მხრივ 2%-ს. აი ეს არის ეხლა უკვე ესე ვთქვათ 2019 წლის 1 იანვრიდან მოქმედი სტრუქტურა, რომელიც ეხება მომთაქირებულ მომუშავეთა გასამრჯელოებს ხელფასის ნაწილი. როგორც ფულადი, ასევე არაფულადი ფორმით. ამ სლაიდსაც გაგიკეთებთ თავისი გატარებებით და ხვალდავამატებ ამ ნაწილს და კიდევ ისე ვთქვათ ვიზუალურადაც გაჩვენებთ და ნახავთ ამ შინარს. გავიგეთ ყველაფერი, შეკითხვები? გასაგებია, მე შეკითხვები არ მაქვს. აი, მოკლედ დღეს ეცადეთ რომ გადახედოთ ამ ტექსტს. თუ დაგჭირდებათ უფრო მეტი გაიგოთ, თუმცა მაქსიმალურად ვეცადე, რომ თითქმის არაფერი გამომეტოვებინა, შეგიძლიათ სტანდარტი წაიკითხოთ. უბრალოდ ანუ ის ნაწილი, რომელიც ხვალუნდა ავხსნა, არის დაახლოებით ამდენივე, მაგრამ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი რაც არის, ის ამოვიღო მხოლოდ და დანარჩენზე ამ ეტაპზე უარი ვთქვათ და მე ესე ვთქვათ შემდეგ ეტაპზე მოხდეს მისი განხილვა და შესწავლა. ამიტომ ხვალ არ მექნება ესე ვთქვათ ამ ნაწილზე დიდი ლექცია. უბრალოდ მინდა ის ვალი, რომელიც მაქვს ხარჯებთან დაკავშირებით, რატომაც მაქვს მონიშნული ერთი რაღაცა საკითხი, იმას დავამატებ და ხვალ იმასაც აგიხსნით და ესე ვთქვათ მეორე შუალედურის მთლიანი თემატიკა მექნება ახსნილი. შემდეგ მე გავაგრძელებთ. სავარაუდოდ, ესე ვთქვათ, მომიწევს რომ ორ შაბათს დამატებითი ლექცია ჩაგიტაროთ, იმიტომ რომ ერთი საკითხი, ესე ვთქვათ, მინდა რომ მომდევნო კვირაში ორი საკითხი ავხსნა და ანუ ორი საკითხით მე რო არ ჩამორჩე, ანუ ამისი შიში მაქვს. როდის ამთავრებთ ლექციას?